ოსტალიონელებო, მოგესალმებით, მოკლედ გადავწყვიტე რომ მეც მოვიდგო ერთ-ერთი მამაკაცური პროფესია, ჩვენ ახლა ვიმყოფებით ავტოსამრეცხაო გლოსიში და მე სულ რამდენიმე წამში გარდავისახები, ჩამიცვალე სპეციალურ უნიფორმას და ნახოთ როგორ გამოვიდა ავტომობილების რეცხვა. წამოდით. მოკლედ. ეს რა რთული ამბავი. ძაცივა თან არც არავინ არ მოდის. ბიჭებო, თქვენთან როგორი მუშაობა? მე რანაირი ამინდია. მანქანა მოვიდა, წამოდი. აი, ის არის, ხო? გამარჯობა. არის ხოდინდა? შეგიძლიათ? მე თქვენ შეიყვანე. შეგაყენებინებთ ეხლავე მე თვითონ. ცოტა გაასწორეთ, გაასწორეთ, აქეთ ცოტა, აქეთ. აქეთ ახლა პირდაპირ მოდი, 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 მოდი. მოკლედ დავასრულეთ შიდაწმე და არც თუ ისე მარტივი ყოფილა, მაგრამ ჯერ ვხნედვარ და ეხლა გადავიდეთ უკვე გარე გასუფთავებაზე, ანუ დავაკერხეროთ. წამოდით. ეხლა ბიჭებს ვეკითხებოდი, როგორ უნდა გავაკეთო, არ ვიცით ხო და ამეხსენეს რომ თურმე წყლის ასე ვთქვა წნევა იმხელა არის რომ თუ ხელიდან გამივარდა და კარგად არ დაბიჭირე, მანქანასაც დავლეწა. მე თვითონაც დავილეწები. მოკლედ ეხლა ძალიან მეშინია, მაგრამ უნდა ვცადო. კარგად გავრეცხე პირველი მანქანა რომ ველოდება, უკვე მეორე მანქანა ოღონდაც ეს არის გაცილებით დიდი. მომძანდით, აქეთ შემოაყენეთ, აქეთ, აქეთ. მეორე მანქანაც მზად არის და ეხა დაიძრება და შეაფასეთ უკვე როგორი გარეცხილი არის და როგორი ნამუშევარია. როგორც ფიქრობდი, ახაც ნიჭიერი გამოვდექი და აღარ მიშვებენ მოკლედ აქედან, ამიტომაც ველოდებით ახლა შემდეგ კლიენტს და დაველოდოთ, მოდით მოსაცდელში ცოტა მეც დავისვენებ, ძალიან დავიყალე. წამოდით. ახლა გადავწყვიტე რომ ვიპოვე უფრო სწორედ ესეთ რაღაცა, უნდა ავაწყოთ ფაზლი. უნდა ავაწყო კვადრატი. ვითომ მარტივია სულ 4 ფიგურაა, მაგრამ აბა ნახოთ. გამომივიდა და კლიენტიც მელოდება. წავედით. ახალი კოსტიუმით წარსგები თქვენს წინაშე, რაც იმის მაუწყებელია, რომ ახლა კიდევ ერთი ახალი საქმე უნდა ვისწავლო, მაგრამ უნდა გავრეცხოთ ქვემოდან. მოკლედ დასრულდა ჩემი ექსპერიმენტი, სამი მანქანა გავრეცხე, შიგნიდანაც, გარედანაც, ქვემოდანაც და ახლა თქვენთვის მომინდია გადაწყვეტილება, შეგვიძლია თუ არა ქალებს მამაკაცური სამუშაოს შესრულება.